მე არ მაქვს პრობლემა კონსულტაციის დროს თუ ვიდეოს გადამიღებთ. ან ჩაიწერთ იმ მოცემულობას, რომელსაც მე გეუბნებით, იმიტომ რომ მე არ მაქვს პრობლემა გეუბნებით. მაგრამ თუ რომელიმე თქვენგანს შევამჩნევ კონსულტაციის მსვლელობისა და ჩემს დაუკითხავით ვიდეოს მიღებთ, ან უბრალოდ ჩემს ღმერთს იწერთ, ოღონდ ისე რომ მე არ მეკითხებით, მეორეჯერ ჩემთან კონსულტაციაზე ვეღარ მოხვალთ და ეს დაიმახსოვრეთ. საჯარო გაშლა სახელწოდებით იყოს რისი თქმა სურს შენს ჩაფიქრებულ ადამიანს და ვერ გეუბნება. იცი რისი თქმა სურს, რომ იდეაში მისი მზე ხარ და ნათელი წერტილი ხარ, სადაც ძალიან უჭირს შენი ამ სირთულეების ატანა, შენი რაღაცა ეჭვების ატანა, თუმცა ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ მისთვის და რაღაცნაირად ერთსულოვნად, ერთაზროვნად, ერთმნიშვნელოვნად ძალიან ძალიან დიდი სიყვარულის მოტანა შეუძლია შენთვის. და ამის თქმა სურს, რომ უბრალოდ ძალიან უყვირხარ და ეხლა თუ აჯდება თავის სიყვარულს და არ გეუბნება ამ ყველაფერს, ამას მალე დაასტაბილურებს შენთან დაკავშირებით. მადლობა ყურადღებისთვის. პირადი კონსულტაციებისთვის შემახვიანეთ პირად შეტყობინებებში.